Sautsari გამარჯობა ქალბატონ ჯერ სულთანი როგორ გადმოტრიო და ბრეგვაძე ერთ-ერთი ყველაზე სანახაობრივი ფინალი იყო GFC-ის ისტორიაში უნდა საკმაოდ რთული მეტოქე ხავს კარგად ტრიალებს თან ბრეგვაძე აი ბიბია მოხარდა ბრავო აი ეს ის ის ამ ბიჭმა ოო აქ დარტყმა მოასწრო და მე მაინც დაიჭირა ჰასანოვმა ოო ქვემოდა კარგი დარტყმა კიდევ ერთი დარტყმა უნდა იმუშაოს Lukam kremodan da imuşaoz, da şiyat uxoz. Komfortu pozisyaşı ya, onunla kaldes eka. Gati şahat, mertzölle, drollada, isaçın aşağıla ekibiz. Ekibi orada uşaoz, Lukam rekodi sağıtsı veka. Sautsari გამარჯობა და ლუკა ბრეგვაძე ხდება ჩემპიონი. ევროპის ჩემპიონი ლუკა ბრეგვაძე ძალიან მაგარი დარტყმა და ბრწყინვალე მოგება. დარტყმა მოფილიც არ ვარ, მეც ვფიქრობ რომ მეტი შემიძლია. მეტი შესაძლებლობა აქვს დროთა განმავლობაში ყველაფერს დაახვეწავ და უფრო ძლიერად შევდგები. დავინახე რომ დიაკონდა და გამოვიყენე მომენტი მაქსიმალურად. ესეც არ ვიცი, მაგრამ გამარჯობას ნამდვილად ველოდი მაგისტვის ვიყურძი ყოველთვის. მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩემს გუნდს პირველი GFC-ს თავსანს და ყველა იმ ადამიანს ვინც გვერდში მედგა და გვერდში მიდგა ამდენი ხნის განმავლობაში. მადლობა ორგანიზატორებს შესაძლებლობებისთვის.